Ხაშურის რაიონულმა სასამართლომ სასულიერო პირის მიმართ ჯგუფურად განსაკუთრებული სისასტიკით ჩადენილი გაუპატიურებისა და ყაჩაღობის ფაქტებზე ბრალდებულ ორივე პირს აღკვეთ ღონისძიებად პატიმრობა შეუფარდა. მოსამართლე ბრალდების მხარის შუამდგომლობა სრულად დააკმაყოფილა. გამოძიების ინფორმაციით 25 ნოემბერს ეკლესიის საცხოვრებელ კელიაში ორი პირი თავს დაესხა მონაზონს და ძალადობის მუქარით მოსთხოვა ფული და ძვირფასეულობა. უარის მიღების შემდეგ აღნიშნულმა პირებმა მას მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა და ძალადობი ჯგუფურად გააუპატიურეს. ასევე მონაზონს ეს მობილური ტელეფონი კლავს ცემეს და დატოვეს უგონო მდგომარეობაში. ბრალდებულებმა ეკლესიიდან წაიღეს შესაწირი ყუთები მასში განთავსებული ფულადი თანხითა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალნენ. სამართალ დამცავებმა ბრალდებულები 26 ნოემბერს დააკავეს. მათთვის წარდგენილი მუხლების სასჯელის სახით და ზომად 15-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთა სიტუალისტინებს. სასამართლომ სრულად გაიზიარა ბრალდების ხარის ჩვენი წარდგენილი მტკიცებულებები. გაიზიარა ის, რომ არსებობს ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხე ამ ადამიანებისგან, არსებობს მიმალვის საფრთხეები, მოწმეებზე ზემოქმედების საფრთხეები და ორივე მათგანს ყველაზე მძიმე აღკვეთის ღონისძიება პატიმრობა შეუპარდა. კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო და განვაცხადო, რომ საქართველოს პროკურატურას აქვს მკაცრი მიდგომა მსგავს დანაშაულებზე და ორივე ბრალდებულის მიმართ გამოყენებული იქნება ასევე მკაცრი მიდგომა და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ორივე მათგანმა მთელი სიმკაცრით აგონ პასუხი კანონის წინაშე. რაც შეეხება სასჯელს, როგორც იცით, ორივე მათგანს ემუქრება უვადო თავისუფლების აღკვეთა.